გამარჯობა, მოგესალმებით ავტოთრეიდერ ჯორჯიადან. გავრცელებული აზრი თითქოს როდესაც ამერიკაში სადაზღვევო ყიდის ავტომობილს არ არის რისკის შემცველი, მაგრამ მე დღეს დავამსხვრევ ამ მითს. განვიხილოთ ეს კონკრეტული ავტომობილი. ეს ავტომობილი არის ამერიკის სადაზღვევო აუქციონზე. ამ ავტომობილის გამყიდველი არის State Farm Insurance-ი, რომელიც არის ერთ-ერთი დიდი სადაზღვევო კომპანია ამერიკაში. მაგრამ თუ ჩავუღრმავდებით ამ ავტომობილს, არის წარსულში ნაავარიები. შემოგთავაზებთ წინა გაყიდვის დროინდელ სურათებს. 2022 წელს 28 მარტს ეს კონკრეტული ავტომობილი გაიყიდა ესეთ მდგომარეობაში. ეხლა კი აუქციონზე გამოტანილია აი ესეთ მდგომარეობაში. ანუ გამომდინარე აქედან არ ნიშნავს სადაზღვევოს მიერ გაყიდული ავტომობილი იმას, რომ არ იქნებოდა წარსულში ნაავარიები ან აუქციონზე გაყიდული. მადლობა ყურადღებისთვის. მეტი ინფორმაციისთვის გამოგვიწერეთ.